აგზელებ ჩვენს წინა საახალწო გადაცემას არის 2022 და სურს წარმოგიდგინოთ 90-იან წლებში ესე იგი კაშკაშა ვარსკვლავები რომელიც დღემდე აქტიურობენ დღემდე დიახ იწერება მათი შესრულებით სიმღერები და დღემდე უყვარს ხალხს მათი სიმღერები თუნდაც ძველი და იგივე ის ახალი რომელსაც ну арти се хшират, მაგრამ майнц ცდილობენ რომ გაახარონ თავისი გულშემატკივრები, ასე ვიტყოდი მე. ჯგუფი ფლეში გვესტომრა, მოგესალმებით. აჩი კოჭოტაშვილი და ბადრი გაბიცინაშვილი. მოგესალმები ჩვენს სტომრებს. არ ვიცი, თქვენ რომ ხედავთ ეს 90-იანი წლები მახსენდება და ის პერიოდი ჩვენთვის ძალიან ისეთი იყო, რა ბრწყვიალა, ლამაზი, განსხვავებული და რაღაცა მენატრება ის პერიოდი ყოველთვის და მენატრება ყველა ის ადამიანია, ვინც იმ პერიოდში იყო, ესე აქტიურად შოუ ბიზნესში. როგორ ხარ და როგორია წინა საახალწო განწყობა? ისე საერთოდ რატოა ეს, რომ სულ ყოველთვის რა წარსული გვენატრება ხოლმე, რა საინტერესო. Ну, мама, ладно, მივესალმებით თქვენს მეერს. აწყმო არ მოგწონს ხოლმე. ხო, საერთოდ. ხო. ესე გამოდის. მოკლედ მივესალმებით კიდევ ერთხელ. თქვენ მოგესალმებით თქვენს მენელს და თერ საქართველოს უოცავთ დამდექს და უსურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და პირველ რიგში ჯანმრთელობას. ნამდვილად, თავარია ჯანმრთელად ვართ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოპატიჟებისთვის, გახსენებისთვის და რა თქმა უნდა ყველას დამდექს. ბედნიერ დამდეგ ახალ წელს. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო ახლა მისალმების დროს მე აღვნიშნე რომ ის ძველი სიმღერები და იგივე ახალი თქო იმიტომ რომ გასულ წელს თუ არ ვწთები ჩვენ წინა საახალწო გადაცემის დროს შევხვდით ერთმანეთს ოცა დავაპრემიერეთ სიმღერა გზას ხო მასია ანუ ერთი წელი შევსრულდა ამ სიმღერას არა ჯერ გაზაფხული იყო მე მართლა ანუ აი რაღაცა ახალი წლის პერიოდი იყო მე ესე მახსოვს ნუ ერთი წელი სადღაც მაინც უსრულდება უკვე ამ სიმღერას და ფაქტიურად აი ამ ერთი წლის განმავლობაში ერთი სიმღერა კი გამოვიდა მაგრამ რაღაცა ეთითხოვენ ანუ ხო ასე ასე დიდი მადლობა ყველას და ეხლა წარმოიდგინეთ წელიწადში 2-3 სიმღერა მაინც რომ მქონდეთ კარგი იქნებოდა ეხლა დღეს დავაპრემიერებთ ბაკურიანი ბათუმი ბათუმი ბაკურიანი ხა ხო, ატომი ბაკურიანი. ტურისტული სიმღერა რა, რომ თადა მზაცა თვა. სხვათა შორის 31-ში ტურისტები кейფობენ, თუ кейფობენ. ყველა პერიოდს უხდება, ხო? ზამთარშიც გაიარეთ. ანუ თქვენ ფაქტურად ზამთარზეც მღერით ბაკურიანზე, ნუ ზაფხულშიც არის ახლა ბაკურიანში ბევრი ტურისტი, მაგრამ და ბათუმი, თქო ზაფხულის სეზონი იგივე და რა ვიცი, ეს საინტერესოა. რა რატო მოხდა? აი რატო მოხდა ეს? რაღაცა დაემთხვასა ვიცი? ალბათ ყველაზე მაინც საყვარელი შეიძლება დაერქვას და იმიტომ ალბათ. დაემთხვა კიდეც შეიძლება ითქვას და ისე კონდა ხომ? ჩიპოს იდეა იყო თუ არ მეშლება, რომ ეგ საერთოდ იდეაში კონდა, რომ თქვა ყველა რეგიონზე ქონოდა სიმღერა თავის დროზე და რაღაცეები ესე. ეფერებოდი ყველა ქვეყანის ტურისტებსაც მოსწონთ ეს ეგ. მე ახან ყველაზე ესეთი იყო, მაინც ხო პოპულარული ხა გვინდა თუ არ გვინდა. ბათუმი ახლა ხო. მოდიო ცოტავი ეშმაკოთო და გურულმა ჩიბომ გადაწყვიტა და ჩვენ დავეთახვე. გასაგებია. ახლა დღეს მოვისმენ ძალიან საინტერესო აი ორი სიმღერის სინთეზი, ხო? სინთეზი არის ფაქტურად ამ სიმღერაში, ან ნუ ერთ თუ მოსწონს ბათუმი და მეორეს ბაკურიანი, ან ორივე მოსწონთ, ახლა უკვე ერთად შეუძლიათ მოისმინონ ამ სამი წუთის განმავლობაში. ეს ორივე სიმღერა ერთად აღებული, თუმცა ლაივი გვექნება, მე როგორც ვიცი. კარგი. ჯერ მოდით ახალ წელზე ვისაუბროთ, მითხარით, სად ხვდებით ახალ 2022 წელს? პირველ რიგში, პრინციპში მე ახლა პირადად ოჯახში ბავშვები, შობელი, მეუღლე, აი ესე. მე დავიწყებთ ხოლმე ნათესავებში. ოჯახურად ანუ. ძირითადად დაtwistო პირველი სიხარული მაინც სა ძალიან ახლო წრესთან გაზიარება, რა ვიცი, ესეა ყოველ შემთხვევაში უკვე кайხანი. რაიმე ისე ტრადიცია ხომ არ გაქვს ახალ წელთან დაკავშირებით? არაფერი ხა ისეთი. უბრალოდ სასიამოვნოა რომ ერთად არის იმ წამებში, იმ წუთებში, თორემ მე
ყველა შენთვის საყვარელი ადამიანი ერთად რომ არის ხო? და მობილურში ეგრევე. ხო თვითონ და ის რაღაც 12 საათზე არა, მაგრამ 12 საათსა და 1 წუთზე უკვე ყველა მობილურში არის, მაგრამ ხაზები გადატვირთულია მაგდა. სანამ პოპულარები ვიყავით კიდე და არც ვიცოდით სად მოგვიწევდა ახალი კონცერტებზე იყავი და ეს მინდოდა ახლა მეკითხა. მე უხერხულებოდა კიდეც და ანუ არ არის რაიმე ღონისძიება სადაც ფლეში მიიღებს მონაწილეობას? ეხა წერს არა. თუთაი რამე 12 საათი არა და ისე მე შეიძლება რაღაცა იყოს არა. სახალხო დღებს შეიძლება. აი, ცირაფება რა. ხო, სახალხო 27-ში ქონდა უკვე ამ ახალწლის აა გუშინ წინ. ორბელიანის მოედანზე. ორბელიანის მოედანზე ხო. ქონდა პატრიარქი. მე პირადად სამსახურში ხვდები ახალწელს. რომელი სიმღერა იმღერეთ ეს, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ? ესე იგი ახალწელზე პრინციპში ვისაუბრეთ ის რომ ოჯახებში ხვდებით, ესე იგი თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. ახლა მეკვლეობის თემასაც მინდა შევეხოთ. არის ვინმე კონკრეტული ადამიანი თქვენს ოჯახში მეკვლე თუ არ აქცევთ ამას ყურადღებას და არ აქვს ამ ყველაფერს თქვენთვის დიდი დატვირთვა და მნიშვნელობა? ყველაზე გამახსენდა ერთი წელი ზუსტად არ მახსოვს ალბათ 99 2000 ან 2001 2002 რაღაც ეგ წლები იყო. მე ვიყავი მეკვლე პირიქით. მე როგორი ფეხი მქონდა? გვითხარი აბა მოგვიყევი. იმის შემდეგ ანუ кай ფეხი მქონდა, რახან 9 ოჯახში ვიყავი დაპატიჟებული და მე-9 ოჯახში რომ მივედი ის აღარ მახსოვს. ხო და იწლის ბოლოს რამდენად გმაყოფილები იყვნენ? 9 ოჯახი. ანუ მეორე წელსაც დამიძახეს და ესე იგი кай. ესე იგი კარგი ფეხი მქონია. თქვენ შემთხვევაში? ერთი ის არის რომ უფრო ალილო მიხარია ხოლმე ბავშვები კიდე რომ დადია და მეკვლეები რაღაც ცოტათი უფრო გვიყვარს ხოლმე რომ ჩვენ ადრესი არყოს გასვლა გამოსვლა ვითომ კარებში ხა ყველაზე ნაღდი მეკვლე რო იქნება და ეხა შემთხვევით თუ მოხდა მაგაზეც არა ვარც მე ჩემი დიშვილებს არის ან ერთი ან მეორე მეკვლე ადრე უფრო იყო მიმოსვლა ხოლმე ეხა 90-იანები ხო გაიხსენე რო დავიწყებით სამეზობლო აქეთი კიდე თან ეხლა კონცერტებიც ხო იყო მაშინ? ეხლა ისეთ კერძო მაშინ იყო ხო? აი როგორ შეეგუეთ ფაქტიურად რაც თქვათ ფლეში სხვადასხვა გზა იპოვა და მარტო სიმღერას არ მიუძღვნა თავისი თავი, აი იმ ახალ წლებზე, აი ეს პირველი ორი წელი რამდენად რთული იყო ეს ყველაფერი? თუ არ იყო რთული? რთული რა, უბრალოდ ეხა ხო უცებ რო იცი რა ყოველთვის ასე მიშოული რო ხარ მიხდება კონცერტია ეს ფანები ანიქდები ერთი მახსენდება ქუთაისში 12 საათზე უნდა გამოსულიყავით ზუსტად რა პირველში და 15 დადრე ძლივ ჩავასარით მაგალითად თელი ამბები იყო ხო და ესე გზაში ხდებოდი ზოგჯერ მაგრამ კარგი იყო ხო იმიტომ რომ ზოგჯერ ამბობენ რომ იმდენად თქვათ დავიღალეთ ის რომ სულ გარეთ ვართ ჯობია რომ აი სახში იყო მაგრამ ამ კოვიდმა მგონი დაგვანახა და გვასწავლა ის რომ არც თუ ისე სწორია ეს ყველაფერი იმიტომ რომ როცა გიყვარს შენი საქმე ძალავნებურად მოგწონს კიდეც რაც უფრო მეც უზიარებ შენ ეს ეგრეა ხო ახალ წლის ღამეებს მარტო ერთი კი არა 1 2 სამგან უნდა მიგვესწრო რომ მივსულიყავით რა ერთი საქართველოს ბოლო და მეორეში ხო ესეთებიც ყოფილა ესე იგი ჩვენ ახლა მოვისმენთ ბათუმს და ბაკურიას ერთად მე მინდა იდეა ვისეკოთნის ამაზეც ვისაუბრათ იდეა ჩამოყალიბდა ამოდენი მე 2 წელი გავიდა აი ეგრე გთხოვდნენ ბაკურიანი ბათუმი და ორი წლის მერე არა რას ვიძახი პირველად რომ ეს იდეა რომ მოვიდა რა და ორივე ხო მეთქი ბოლო გავაკეთოთ მიქსი ერთად ვიღერეთ მეთქი და ეს იდეა როგორ მოვიდა აღარ მახსოვს ალბათ რა და გავაკეთეთ ორივე ერთად რა ორივე გავაკეთეთ ერთად და რომელ სტუდიაში დამზადდა? ჩიბო სტუდიაში მოკლედ რო თქვა მესამე წევრი არის აქ არჩილ ბურჭულაძე. ანუ მის სტუდიაში საკმაოდ მაგარი ხმის რეჟისორია ჩიბო უკვე და ნებისმიერ ადგილზე შეუძლია სიმღერას სადაც არ უნდა იყოს მინდა აივანზე დაბა. ანუ ჩაწერა ხო მაგრამ არანჟირება ვის ეკუთვნის? იქვე დაუკარით ჩვენ. იქვე დაუკარით იმღერეთ, დააბალანსეთ და მოიტანეთ ჩვენთან. პიტაბი რეთერში გავედით ეგრევე მე მგონი ნამკოშო იყო თუ რა იყო მაშინ.
სატელევიზიო პრემიერაც გულისხმობთ, ხო? კარგიც და ეხა თქვენ აღნიშნეთ, რომ გუშინ წინ ქონდათ, ხო? ღონისძიება და იქ შესრულდა ეს სიმღერა? კი. ანუ საკონცერტო პრემიერაც იყო, სატელევიზიოც იყო და ახლა უკვე რადიო დუეტი დააგვირგვინებს ამ ყველაფერს. გასაგებია. კარგი და ეხლა სანამ დავასრულებთ ჩვენს გადაცემას, მე მინდა მიულოცოთ ჩვენს მსმენელებს, არ დაიდარდოს მსმენელებს, თქვენს გულ შემატკივრებს და ამდენი შობა ახალი წელი. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, არ დაიტარდოს შენ პირადად, რომ ესე მოგვეფერეთ მთელი მე მართლა განსაკუთრებით მიყვარს 90-იანი წლები და ნუ ერთ-ერთი ეს გამორჩეული ჯგუფი იყო ფლეში, ხარა თუ ამას ვერ ვლაპარაკი. ხარია, მიუხედავად იმისა, რომ თქვა ესე აღარა ვართ აქტიური, წინააღმდეგ ვლაპარაკეთ. მაინც რო გვაცოცხლებთ და გვაძლევთ რაღაცე კარგია რო გახსოვოთ. და ისე მაინტერესებს, ანუ არ აქტიურობთ კი ბატონო, მაგრამ გეზარებათ, თვლით რომ არაფრის მომტანი არ არის ეს ყველაფერი, თუ აი მიზეზი რა არის? ძალიან რთული პერიოდი არის, ყოველას ყველა ხდება, სადაც არ უნდა იყოს ნებისმიერ სფეროში, გამდენად თაჩქარდა ცხოვრება და ის რაც ადრე იყო ჩვენთვის და კრიტიკოს ფუფუნება, რომ არ გვეგონა თავისუფლება და დრო რაცაც ქვია. ეხლა როცა უკვე შვილები და ასე შემდეგ, სამსახურები ძალკე, უკვე თითქმის აი შეუძლებელი ხდება ბევრი რამ. ისეთი დროის გამონახვა, რომელიც საჭიროებს მაღალი ხარისხის პროდუქტის გამოშვებას. ნუ, რაც ფლეში ყოველთვის გამოირჩეოდა რა, თავის თქვათ პოლიფონიითაც, ახალი ჟღერადობითაც, თავის დროზე სახესთან, მერე კუჩის ბიწებთან და სხვებთან კიდე აღარ ვიტყვი, რაც არის ყველა ვიცით და უბრალოდ არის რა ცხოვრება იმას შვება. გუმშავს ამ დროს. რო თქვა მთლიანად გამოამჟღანო ისაც მოკლედ ხო რა დროც და რავი ყველაფერი გვიშლის ხერს რაღაცე სიზარმაცე ანდათ სიზარმაცე არ ამგონია აი მაშინ ალბათ იმიტომ იყო კარგი პერიოდი რომ ძალიან ცოტა შემსრულებელი იყო და დღეს ვეღარ დაიმახსოვრებს ახალ და გვარებს ხო აიგივე რა ვიცი შეიძლება აი მეღვინეებზე გაგეცილოთ მაგრამ იმდენად ბევრი ღვინო შემოვიდა იმდენად მაღალი ხარისხის ღვინო არის უკვე რომ თუ გარეთ ვერ გაიტანე უკვე აზრი აღარ აქვს და ამიტომ ჩვენ ცოტა გარეთ ვეღარ გავედით. ერთხელ ვიყავ. დიდება უფალს ნიჭიერი ვარ და ძალიან ბევრი გემრიელი და მაგარი მომღერლები ყავა. თავისავად ყველა წარმატებები და იმედი მაქვს ფრეშის პერიოდულად, თუ ის აქტიურად არა, პერიოდულად მაინც შეესთავაზებს თავის გულშემატკივრებს სიმღერებს თუნდაც აი ახალ ვერსიებს იმ ძო სიმღერებზე, როგორც ახლა მოხდება და გავაჟღერებთ. მადლობა მომზენებისთვის, მეც მაგილაცავ დამდეგშობა ახალწელს და ყოველივე საუკეთესოს გისურვებ. ერთ საქართველოს. ამინ. მადლობა. დასრულდა ჩვენი წინა საახალწლო გადაცემა. ჩვენ ურთიერთობა საღამოს 10 საათამდე გავაგრძელებთ. ხვალ თავისთავად ხუთზე გელოდებით, ერთად მოვემზადოთ ახალი 2002 წლისთვის.